Melauri, საუბრობთ ამ დეტალებზე, ათქვაუდა ჩვენ დიდი ინტერესით მოვისმენთ ამ ფორმატშიც ამ ინფორმაციას, იმიტომ რეალურად საინტერესოა რა დონემდე არის ჩამოშლილი სამწუხაროდ ჩვენი ქვეყნის შესაბამისი სამსახურები და თუ როგორ ხდება, რომ ქალაქის ცენტრში შესაძლებელია მოხდეს ამ რაოდენობით იარაღის შეტანა საცხოვრებელ ბინაში და თუ რატომ უნდა ხდებოდეს შემდგომ მრავალ ასე ვთქვათ საათიანი სპეცოპერაცია ამ ადამიანების დასაკავებად, ასაც სამწუხაროდ შეეწირა სპეცრაზმების სიცოცხლე და რა თქმა უნდა სამწუხაროებას კიდევ ერთხელ ჩვენ ვიზიარებთ. ამ ფორმატშიც მართალობითად არ ვარ დარწმუნებული, რომ ყველა შეკითხვაზე ჩვენ მივიღებთ პასუხებს, თუმცა დაველოდებით ბატონ გომელაურს და ჩვენ დავსვამთ ყველა იმ შეკითხვას, რასაც ეხლა თქვენ მე მისვამთ და რაც საზოგადოებაში არის. ჩვენ ხართ მხოლოდ თქვენ, ხო? ყველა შეკითხვაზე პასუხი. ჩვენ დავსვამთ შეკითხვას, ნიშნავს, რომ თქვენ მხოლოდ თქვენ ხართ, იმიტომ რომ თქვენ ხართ ერთადერთი არამართველი გუნდიდან წევრი ნდობის ჯგუფში. კარგი, გასაგებია, დიდი მადლობა. ამ შემთხვევაში ოპოზიცია წარმოვადგენ ხოლმე მე, თუმცა რა თქმა უნდა მე არაფერი მზღუდავს, დავსვა ყველა ის შეკითხვა.